აქცია სასჯელ აღსრულების სამინისტროსთან აქციის მონაწილეები ბაჩო ახალაიას, რატომ კურნალიძის და სხვა ყოფილი მაღალჩინოსნების უსაფრთხო ადგილებზე გადაყვანას ითხოვენ. თეა თუთბერიძის განცხადებით პატიმრებზე ფსიქოლოგიური ზეწოლა მიმდინარეობს, რასაც თუთბერიძე უკანონობად მიიჩნევს. აქციის მონაწილეებმა მსგავსი მოთხოვნით აქცია გუშინ სახალხო დამცველის აპარატთანაც გამართეს. ამის თაობაზე აქციის მონაწილეები სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროში განცხადების შეტანას აპირებენ. არც ერთ ქვეყანაში არ ხდება, რომ ყოფილი სამართალდამცავები და სხვა პატიმრები, რომლებიც სასჯელს იხდიან ქურდობისთვის, ყაჩაღობისთვის, მკვლელობებისთვის და ასე შემდეგ, იყვნენ ერთ დაწესებულებაში განთავსებულები. ეს არის საერთაშორისო სტანდარტების და ნორმების დარღვევა. კეთილი ინებოს სოზარ სუბარმა და უზრუნველყოს ყველა ყოფილი თანამშრომლის, რომელიც დღეს პატიმრობაში იმყოფება, ცალკე დაწესებულებაში განთავსება. ძალიან შემაშფოთებელი ინფორმაციები მოდის ლდანის ციხიდან, სადაც მკურნალიძეზე, ბაჩო ახალაიაძე და ყოფილ მაღალჩინოსნებზე ხორციელდება მორალური ზეწოლა. ძალიან სახიფათო სიტუაციაა ჩვენი აზრით ეს და ამიტომ გუშინაც ვიყავით აქციაზე სახალხო დამცველთან და მას ვთხოვეთ, რომ ჩარეულიყო და თავისი ბერკეტები გამოეყენებინა.